გული მიწევს ნამდვილად კიდე ცოტა სხვა მოღვაწეობისკენ და ამიტომ მე მრევლს სულ ვეუბნები რომ რაღაცნაირად შემეციეთ მეთქი ამაში რომ და რატო იცით რომ იმიტომ რომ ადამიანი მუდმივად უნდა სულიერად ვითარდებოდეს და ყოველთვის ვეძებდი პირობას, ანუ საშუალებას იმისათვის, რომ სულიერად გავზრდილიყავი. იცით რატო? იმიტომ რომ მღვდელი სასულიერო პირი მუდმივად უნდა განვითარდეს, რომ ღმერთს დაემსგავსოს, უფალს დაემსგავსოს. სიწმინდითაც, მადლითაც, მოღვაწეობით, საქმითაც, ყველაფრით უნდა დაემსგავსოს. აბა როგორ შემიძლია მე გავჩერდე? იმიტომ რომ რაც უფრო დრო გადის და რაც უფრო ჩავიხედები ჩემ თავში, მით უფრო ვხედა უფრო მეტ ცოდვას. და ეს იცი მანიშნებელია, იმის მანიშნებელია, რომ ღმერთმა მოიღო მადლი ჩემზე და ნათელი შემოიტანა ჩემში. მე კი არა ვარ, ანუ მადლიანი ადამიანი, ასე ვთქვათ, ჯერ როგორც ადამიანი. არამედ ღმერთმა შემოიტანა ნათელი, იმიტომ რომ რაღაცა პერიოდის მერე, გინდაც აი პატარა ბავშვი რო იზრდება, ნელ-ნელა ავალებენ რაღაცის გაკეთებას, ხო? აი ზუსტად ასევე არის, რომ შემოდის ეს ნათელი და ეს ნათელი განახვევს ვინ ხარ შენ. ანუ რა არის გასაკეთებელი, რა გამოსასწორებელი, სადახარ გასაზრდელი და ამიტომ თანდათან იზრდება მერე მოშურნეობა. ბერად და მონაზვნად როგორ მიდიან ადამიანები, როგორ წვიტავენ ამას თქვენ არ გიკვირთ, რატო თქვენ არ გადაწყვიტეთ, ვინ სადგა ხარ, მე ვერ გადავწყვიტე, ხო, რომ წავსულიყავი და უშოთ ბერად და ჩემი ცხოვრება იქ მოღვაწეობა და იმიტომ რომ ამისი დრო არ იყო და იმიტომ ალბათ მოვა ის დრო ღმერთმა ქნას, რომ ღმერთმა ერთი წმინათა ცხოვრება მახსენდება, რომ ერთ ადამიანი ეხვეწებოდა, რომ ღმერთო გეხვეწებიო, ისენო გამიყვანა ამ ქვეყნიდან, რომ ერთი დღე ბერი მაინც რო არ ვიყო და ზუსტად ესე იყო, რომ აღკვეცავენ ბერად, მე გარდაიცვლება მეორე დღეს. ხო, და მე ზუსტად ვეუბნები უფალს, რომ ისე მინდა გავიარო ჩემი ცხოვრება, რომ მაქსიმალური ვიტვირთო სიყვარულით, რა თქმა უნდა, და ღმერთის გარეშე ეს განსაცდელის გარეშე ეს წარმოუდგენელია, მადლის გარეშე ეს წარმოუდგენელი არის. და ამიტომ ღმერთი აი ამ გზაზე მატარებს. ეს ჩემზე გასაგებია, ხა გადახვევა გავაკეთებ, მაგრამ ეს იმიტომ რომ პირად მაგალითს აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა. ამიტომ ჩემ მრევლს მუდმივად ვთხოვ განვითარებას. მუდმივად სულ თვალებში უყურებ, რომ ყველაზე მნიშვნელოვანი ეს არის ერთობა, ერთობით გაკეთებული საქმე. და მე აუცილებლად ახლა აღსარებას ამდენი წელია ვიბარებ თქვენგან და რას ჩანს იქ ერთობა ადამიანებთან თუ მარტო ხარ სადღაც და საკუთარ თავს ტირი ხარ, გინდაც სინანულით მარტო ხარ თუ სხვასთან ერთად ხარ. ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. იმიტომ რომ სხვანაირად ადამიანებთან ერთად უნდა განვითარდე. წარმოუდგენელია ადამიანის ცხონება ადამიანების გარეშე. ადამიანებთან ერთობის გარეშე წარმოუდგენელია. წარმოუდგენელია ღვთლის ცხონება ღვთლებთან ერთობის გარეშე. წარმოუდგენელია. და ჩვენ კიდე ყველას თუ ვიტყვით ეკლესიასთან ერთობის გარეშე წარმოუდგენელია ჩვენი ცხონება. ეს კარგად